დილამშტობის საქართველო თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე. Სამხედრო პოლიციამ ბოლნისში ჩამოვარდნილი თვითმფრინავის ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები დაასრულა. Თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ტერიტორია უკვე დატოვეს თავდაცვის ძალების წარმომადგენლებმა და შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფებმა. გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ მტკიცებულებების შესაგროვებლად სამუშაოები 24 საათიან რეჟიმში რამდენიმე ჰექტარ ტერიტორიაზე მიმდინარეობდა. იდენტიფიცირებულია საფრენი აპარატის ნაწილები და ნაპოვნია შავი ყუთი, დანიშნულია სხვადასხვა სახის ექსპერტიზა. მანამდე უწყებამ დაადასტურა, რომ თვითმფრინავი გაფრენამდე სრულად შემოწმებული იყო. სულ 25 სოფელ დისველთან 2 დღის წინ ჩამოვარდნილი დაიღუპა პილოტი. გამოძიება სამხედრო საჰაერო ხომალდის ფრენისას უსაფრთხოების წესების დარღვევის ფაქტზე მიმდინარეობს. Генераლური პროკურორობის კანდიდატებთან დღეიდან ინდივიდუალურ გასაუბრებას იწყებს საპროკურორო საბჭო. წარდგენილია 11 კანდიდატურა. მათგან ფარული კენჭისყრით შეირჩევა 3. პროცესი ამის შემდეგ პარლამენტში გადაინაცვლებს. სწორედ საკანონმდებლო ორგანომ უნდა დაამტკიცოს წარდგენილთაგან ერთ-ერთი თანამდებობაზე. გენერალური პროკურორის პოსტი მაისიდან ვაკანტური. ირაკლი შოთაძემ თანამდებობა მისივე განმარტებით ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო დატოვა. Полицейების დისკრედიტაციის მიზან მიმართული მცდელობა, გარკვეული მედიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ძალოვანი უწყების წარმომადგენლებისთვის შეერთებული შტატების მიერ დაწესებულ სანქციებთან დაკავშირებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები ეხმიანებიან. მათი განმარტებით სამინისტრო ამერიკულ მხარესთან ერთად ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობას განაგრძობს. კომენტარები ჟურნალისტებთან სამინისტროს წარმომადგენლებმა ამერიკის დამოუკიდებლობის დღისადმე მიძღვნილ ღონისძიებაზე გააკეთეს. Ჩვენ ყოველდღიური კავშირი გვაქვს ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებთან, როგორც FBI, DEA, ANL, უსაფრთხოების სამსახური ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ მათთან ერთად და ძალიან ბევრი წარმატებული ღონისძიება გვაქვს ჩატარებული. სანქციებს რაც შეეხება, ინფორმაცია არ მაქვს. საათნახევრის წინ ჩამოფრინდი ამერიკიდან. 2000 წელია უკვე მაქვს მიმოსვლა ამერიკაში, როგორც სამსახურეობრივი ვიზიტებით, ასევე ოჯახთან ერთად. შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალიან აქტიური და მჭიდრო ურთიერთობა აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ეს ურთიერთობა ყოველდღურად გრძელდება. რაც შეეხება დასანქცირებას, ამის შესახებ ინფორმაცია არც მე და არც სხვა პირის შესახებ ძალონებში არ მოსულა ოფიციალურად, არც გაგუგი ამის შესახებ და ჩვენ ფაქტიურად ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს სამსახურიდან, როდესაც გადაუმოწმებელ და სრულ ინფორმაციას გარკვეული ტელევიზიები რაღაც დარწმუნებით ავრცელებენ. მიზანია მათი დისკრედიტაცია იმ პირების, პოლიციელების მეთოდებით. ხამის კურიერის ერთ-ერთი თემა განათლების სისტემაში რეფორმა და პედაგოგების სახელფასო პოლიტიკა იყო. განათლების მინისტრმა აქცენტი ხელფასის უპრეცედენტო ზრდაზე გააკეთა. გიორგი ამილახვარი ამბობს, რომ ერთ კვირაში, საშუალებულო პერიოდშიც კი, მასწავლებლები ანაზღაურებას ახალი სახელფასო ფორმულით აიღებენ. მინისტრის განმარტებით 200-დან 800 ლარამდე ხელფასის მატება 52000 მასწავლებელს შეეხება. თითოეულ პედაგოგს, ვისაც კომპეტენცია დადასტურებული აქვს, სისტემა დობას უცხადებს პირდაპირ, არა აქვს მნიშვნელობა მათ სტატუს. ახალი სახელფასო ფორმულის ალგორითმი არის შემდეგი. ის ავტომატურად ათანაბრებს არსებულ ხელფასთან და სულ მცირე 200 ლარს ზევიდან უმატებს, მაგრამ ეს ზრდა, ანუ მინიმუმ 200 ლარიანი ზრდა, ეხება მხოლოდ მასწავლებლების 5-7%. რაც შეეხება სხვა დანარჩენს, ანუ პედაგოგების 70%, ხაზს უსვამ 70%, მინიმუმ ხელფასი ეზდება 500-დან 800 ლარამდე და დარჩენილ 25%-ს მატება აქვს 300-დან 400 ლარამდე. საქართველოს ნაკრების ისტორიულ დებიუტზე ისაუბრეს ასევე ღამის კურიერის ეთერში ეროვნული ნაკრების მწვრთნელმა გიორგი ფეხბურთელმა გიორგი გველესიანმა და ფედერაციის პრეზიდენტმა ლევან კობიაშვილმა. გველესიანი გულშემატკივარს კიდევ ერთხელ უხდის მადლობას და ქომაგების მხრიდან უპრეცედენტო მხარდაჭერაზე საუბრობს. ეროვნული ნაკრების მწვრთნელთან დაკავშირებით ისაუბრა ფედერაციის პრეზიდენტმა, როგორც კობიაშვილი ამბობს, ვილისანიოს კონტრაქტი წლის ბოლომდე აქვს, თუმცა მასთან სამაულო თანამშრომლობაზე მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია. მსგავსი ყურადღება, მსგავსი ემოციები ჩვენი ქართველი ხალხისგან, ქართველი ქომაგისგან ნამდვილად ფასდაუდებელია ჩვენთვის. რა გითხრათ, მე მინახავს ბევრჯერ რუსთავზე ყოფი ხალხი შეკრებილი თავისუფლების მოედანზე
სხვადასხვა მიზეზის გამო, მაგრამ ესეთი გაბედნიერებული, ესეთი ერთიანი ქართველი კომაგი, ქართველი ერი არ მინახავს და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ფეხბურთმა და ჩვენმა ნაკრებმა ეს მოახერხა. Და ეს მუდამ გვემახსოვრება ჩვენ წლის ბოლომდე მოქმედი ხელშეკრულება არსებობს და ვილი ჩვენთან არის საომალოდ, რა თქმა უნდა, ჩვენ დაწყებული გვაქვს საუბარი ვილისთან და ეს საუბარი დიდი ხანია დაწყებული, არა მარტო ახლა ჩემპიონატის შემდეგ, მანამდეც ჰქონდა ვილი მიცი ჩვენი პოზიცია, გვინდა რომ რაჩელმა დიდი ხანი იყოს ჩვენთან, კიდე გავაგრძელოთ ეს გზა და ასევე ჩვენც ვიცით მისი პოზიცია, თუმცა საბოლოოდ გააწყვეტილი რა იქნება წლის მომდენო წლიდან ჯერჯერობით არ არის ცნობილი, ორივეს გვაქვს სურვილი რომ მომდენო წლიდანაც კიდე ერთად ვიყოთ. საჰერო განგაში იყო გამოცხადებული ცოტა ხნის წინ უკრაინის საერთო ოლქში, მათ შორის კიევში, გავრცელდა ინფორმაცია საჰერო თავდაცვის მუშაობის შესახებ. უკრაინული მხარის მონაცემებით თავდაცვის ძალებმა დედაქალაქისკენ მიმავალი ყველა საჰერო სამიზნე ჩამოაგდეს. ძნებში კი გლოვის დღეა გამოცხადებული, შეგახსენებთ ქალაქს იერის ქუშინ 5 ადამიანი შეეწირა, ათობით დაშავდა, აქედან რამდენიმე კრიტიკულ მდგომარეობაშია. დონალდ ტრამპის განცხადებებთან დაკავშირებით, რომელიც ომის ერთდღეში დასრულების შესაძლებლობას ეხება, ისაუბრა ბლუმბერგთან ინტერვიუში ვოლდიმერ ზელენსკი. უკრაინის პრეზიდენტი ამბობს, რომ თუ კი ტრამპმა იცის, როგორ დაასრულოს ეს ომი, მზად არის წინადადებების მოსასმენად შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტ შეხვდეს. ამავე დროს ცნობილი ხდება, რომ პენტაგონი უკრაინისთვის 2 მილიარდ 200 მილიონი დოლარის პატრიოტისა და ამასმის საჰაერო თავდაცვის სისტემებს შეიძენს. ნატოს ქვეყნები კი შეთანხმდნენ, რომ მომდევნო წელს უკრაინას 40 მილიარდი ევრო სამხედრო დახმარებას გაუწევენ. ამ ვალდებულების ოფიციალურად გაფორმება მომავალ კვირას ვაშინგტონში დაგეგმილ სამიტზე მოხდება. ერთი ადამიანი დაიღუპა ისრაელის ჩრდილოეთით სავაჭრო ცენტრში მომხდარი თავდასხმის შედეგად, დაშავდა კიდევ ერთი. ახალგაზრდა მამაკაცებზე იერიში უცნობმა პირმა დანით მიიტანა, დაპირისპირების შედეგად მოკლულია თავდამსხმელიც. მომხდარ სამართალდამცველებმა უკვე უწოდეს ტერაქტი, ცნობილია რომ მსხვერპლი ისრაელის თავდაცვის ძალების წარმომადგენელია. ისრაელის პოლიციის ინფორმაციით დაკავებულია თავდამსხმელის რამდენიმე ნათესავი. მომხდარზე პასუხისმგებლობა არც ერთ დაჯგუფებას ამ დრომდე არ აუღია, თუმცა პალესტინის ისლამური ჯიჰადი სამხედრო დაჯგუფებამ თავდასხმას ტელეგრამზე გმირული ოპერაცია უწოდა. კენჩს ვიყრი და რბოლაში ბოლომდე ვრჩები. მე ვარ დემოკრატიული პარტიის კანდიდატი, ვერავინ გამაგდებს არ მივდივარ. დემოკრატების შიდა პარტიული სატელეფონო საუბრის დროს შეერთებული შტატების პრეზიდენტის ამ სიტყვებს დასავლური მედია აღწერს. ის ფაქტი, რომ ჯო ბაიდენი არჩევნებზე კანდიდატურის მოხსნას არ განიხილავს, ჟურნალისტებთან თეთრი სახლის პრესპიკერმაც დაადასტურა. სპეკულაციები ბაიდენის მიერ საპრეზიდენტო არჩევნებში კანდიდატურის მოხსნის შესახებ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გააქტიურდა. ადგილობრივი მედია არ გამორიცხავდა იმასაც, რომ ბაიდენი დემოკრატების პრეზიდენტობის კანდიდატად ვიცე-პრეზიდენტმა კამილა ჰარისმა ჩაანაცვლოს. სახელდებოდა სხვა კანდიდატებიც. დღესამდეების ნახვავთ ცლა ჩვენს ვებგვერდზე rustavi2.gr შეგიძლიათ. მე კი ამით გემშვიდობებით. 10 საათამდე დილის